ძალიან ცუდად ვარ. ძალიან ცუდად ვარ, არ შემიძლია. წერან უყურებდი ბატონ ბიძინას გამოსვლას, კაცო ტელევიზორში ვიც თქვა რომ ხალხს რამდენი რამე დაპირდა. ესაო, ისაო. იქო შუქის ფულიო, იქო საწვავი დააკლებო, ის ყველაფერი შესრულდებო, პენსიაო, სოფლის ეკონომიკაო. კარგით ბატონო ბიძია, ეს რამ გათქვიდა თუ არ ვიცი ბატები ზუსტად. აბა რას გვაწოლებთ ამ ხალხს? რაც თქვენ გაიბარჯვეთ, რაც ქართულ კოალიციამ გაიბარჯვა, კაცო, იბის მერე სულ ესე დავდივარ. აი ნახეთ, აი ხელზეც კი დავიწერეთ. ნახეთ. იცი რა ცუდად ვარ, კაცო. წეგან უყურებდი და მეთქი ეს რა მოხდა? არა და საარჩევნო უბანში მივედი არჩევნების დღეს. პასტა რო ავიღე, სუზანოსები ვაკეთე 41-ზე, კაცო, სულ ეს ხაზ და ხაზი, კაცო. სულ ჰა? ეს რა გათქვი? სად გაქრა ის რო იძახით ხოლმე ადრე ისე მაგრად გაჯავრებთ რა ერთი ვიტყვი უცბად თქვენ როგორც იძახით ხოლმე მაგარი დემოკრატია იქნება ძალიან ისეთი დემოკრატია იქნება მართლაც ხალხს გაუკვირდება მაგრად შევქნით ერთიანი მთავრობით ერთიანი დემოკრატიით ბევრ რამეს გავაკეთებთ ძალიან მაგრები ვართ ქართველები მაგრად ვიქნებით აი დაინახავთ ერთი დგომით ერთი შემართებით ყველაფერს გავაკეთებთ სად გაქრა ეს სიტყვები კაცო? სად გაქრა? აი თქვენი ანეკდოტები კაცო შედიქალო ბუტკაშიო როგორ მომეწონე? ეგ მაგარი ანეკდოტია. ის უფრო მაგარია კაცო ის. იჯდერაო. მიტყუაზე. ის როგორ გვართობთ და რატო ვაკეთებთ ესეთ რაღაცებს? როგორ მიყვარდა თქვენი გამოსვლები ხოლმე? აი ცოტა გადარჩა. საქართველო მაგარი დემოკრატია იქნება საქართველოში. ჩვენ მაგრა ეთნიკური ჯგუფის წარმომადგენლები ვართ. თან ეს რო იცით ხოლმე ეს. ძალიან მაგრად იქნება ყველაფერი გაწერილი ესე დემოკრატიით. ესე ჩამოყალიბებული საკითხებით. მაგრად ვიქნებთ. აი დაენახავთ. სად გაქრა ეს თქვენ ბატონო ბიძინა? ქართული მოცნება მხოლოდ ქართულ მონატრებად დარჩა. იქნება რაღაცა ჩაუყარეს ამ კაცს იმაში რა ქვია წყალში დასალევ წყალში არ რაღაცა ხო არ ჩაუყარეს ეხლა ეს კაცი რაღაც ძალიან შეცვლილი იყო დღეს მე არ მჯერავს ბატონო ბიძინას დღევანდელი ლაპარაკის იმიტომ რომ რაღაცა იყო რაღაცა ვიღაცა რაღაცას აძალებდა ხო არა რა ვიცი რა ვიფიქრო აღარ ვიცი როგორ მიყვარდა ხოლმე თქვენ რომ შემოხვედი და თქვენ რომ დაიწყეთ საუბარი რომ აი პირველი გამოსვლა მახსოვს საქართველოში ისეთი დემოკრატია შევქმნი, შეიძლებაც მართლაც ევროპას გავაუცო. მაგრად ვიქნებით, აი დაენახავთ. ესე დემოკრატიით, სააკაშვილის დემოკრატიით, ამ ერთი კაცის იდეოლოგიით ძალიან წინ ვერ წავალთ. აი სიტყვები როგორ მახსენე. აი მეტად.